ჩვენ ვართ ახალციხეში, ზრდასრულთა განათლების ცენტრში, მე ვარ ოსტატი და ვამზადებ ბავშვებს გამოყენებით ხელოვნებაში ვასწავლით ხის, ქვის, ლითონის და სხვა მასალის მხატვრულ დამუშავებას, რესტავრაციას. სულ მყავს ხუთი ბიჭი, ერთი პატარა 15 წლის, დანარჩენები უკვე 20, 25, 26 წლის. ყოველდღიურად ვსწავლობ ახალ რაღაცას, მე თვითონაც კი ბევრი რაღაცა ვიცი, მაგრამ ყოველდღე მაინც ახალს ვსწავლობ. სიყვარული როცა აკეთებ საქმეს, მერე გამოგდეს. ნიჭი ციბადება მეგრე და ყველაფერი. რაც ხელს ჩაგვივარდება მასალა, ყველაფრისგან რაღაცებს ვაკეთებ. აი მაგალითად ეს არის ბილიარდის ქვა, თავი რაც არის ინდიელის. მერეა ლატუნი, ირმის რქა და ისე ლატუნი ტყავი, ირმის რქა. იყო პერიოდი ჩემ ცხოვრებაშიც, რა თქმა უნდა, როცა ვიყავი უსაქმურად, ვიდექი ბირჟაზე, ასე ვთქვა. და არ ვაკეთებდი არაფერს, ლაპარაკობდით ნუ სხვადასხვა თემებზე, მაგრამ ისე რომ რაღაცა აგვეღო და რაღაცა გადაგვეტანა სადმე ან რაღაცა შეგვექნა, არაფერს არ ვაკეთებდით აბსოლუტურად, მაგრამ რავი, ჩავთვალე რომ გამაკეთებინა ის საქმე, რომელიც მიყვარს, რომელიც სიამოვნებას მანიჭებს კეთების პროცესში, დავიწყე და უკვე იმდენად შემიყვარდა ეს საქმე, ამის კეთება. მე უკვე პროფესიათაც გადავაქციე. თუ აკეთებ რაღაც ზალდატანებით საქმეს, გინდა შემოსავალი აიღე იქიდან, გინდა არ ქონდეს, თუ არ გიყვარს, არ გამოგივა. მე ნიჭს აბრალებენ, ნიჭი არ მაქვს. ნიჭი ყველას აქვს, ყველა ადამიანი ნიჭიერია, ყველა აბსოლუტურად. უბრალოდ უნდა ნახოს ის საქმე, რომელიც უყვარს და ამ სიყვარულში იბადება მე ნიჭიც. თუ არ გაგიფუჭდა, ვერ ისწავლი გაკეთებას. თუ მე იმდენი რაღაცა მაქვს გაფუჭებული, რომ მე ვისწავლე გაკეთება. უკვე ვიცი რომ როგორ არ გამიფუჭდეს.